ქუთაისში მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ კულტურის მინისტრმა ნიკოლოზ რურუა ბაგრატის ტაძარზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. იგი ბაგრატის ტაძართან, კულტურული, მემკვიდრეობის, დაცვის, ეროვნული, სააგენტოს, გენერალურ დირექტორ ნიკა ვაჩეიშვილთან ერთად იმყოფებოდა. ამ დროისთვის ტაძარზე სამუშაოების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს და სექტემბრისთვის დასრულდება. რურუამ ის ბრინჯაოს ჯვარიც ნახა, რომელიც ტაძრის გუმბათზე განთავსდება და ქუთაისის ნებისმიერი ადრილიდან გამოჩნდება. Сул რამდენიმე კვირაში ეს ყველაფერი იქნება დასრულებული და ბაგრატი თავისი პირველ თვნილი ჩვენერებით დადგება ჩვენ წინაშე. ან თუთას დგინდება ბოლტეს ყველეთი ესეთი ჩვენი გეგმითი დათვალიერება, დგინდება გადახურვის დეტალები და ვადები და სწორედ ამიტომ არ ახლა აქ. ფაქტობრივად ნულოვანი სეისმური მდგომარეობიდან ტაძარი მისულია 8 ბალიან სისტემის გაძლების კონდიციამდე. ეს არის ძალიან მტკიცე სხეული და ახლა მიმდინარეობს უკვე გადახურვების მონტაჟი, ძალიან ძვირფასი და კეთილშობილი სპილენძის მასალით.